იკეთებს და ბოროტებაც არის ბუმერანგივი. შენ გიბრუნდება. ბუმერანგი არის სანადირო. ხო და სიკეთე და ბოროტება წები. ერთი ესეთი ამბავი გამიგონია. შეიძლება თქვენც გაგიგონიათ, მაგრამ მოდი გავიხსენოთ. ერთი კაცი იყო მოკლედ, დაუშვათ შენახარ მწყემსი. და მე და შენ მოგვივიდა, რაღაცა კამათი მოგვივიდა და მე გავბრაზდი შენზე. შენ ახლა მანდეთ ყავს ცხრები, მანდეთ აძოვებ ცხრებს და ყოველ დღე აი ამ გზაზე უნდა გაიარო. გაატარო შენი ცხრები, მე გამოატარო ისევ მანდეთ აძოვო ცხრები. ხო და ეს კაცი ხო გაბრაზდა, აი მე ხო გავბრაზდი და ამ კაცმა დაიწყო 49 ღამეა და დაიწყო 49 რომ დილით ესე იგი ეს მწყემსი რო გამოევლის, რა ქვია მწყემს? გაბრიელი რო გამოევლის, უეჭველად ჩავარდება ამ 40-ში. თან დილა ადრიან მოდის ახლა რას იფიქრებს? ნახე როგორ არის 40-ს რო გააკეთებ და ფიქრობდა რაღაცა ბალახებით დაეფარა რომ ეს მწყემსი რო გამოევლი და ჩავარდებოდა შიგ და ამ ფიქრებშია და უკვე უხარია რომ გაბრიელი უკვე შიგ ჩავარდება და თხრის და თხრის. ცოტა ხანში იცი რა აღმოაჩინა? თურმე ისე ღრმად გაუთხრია ეს მიწა რომ ვეღარ ამოდის. თვითონ ვეღარ ამოვიდა. ანუ რასაც სხვისთვის აკეთებდა, თვითონ აღმოჩნდა შიგ. სოლომონ ბრძენი დაუბრუნდა, ეგ არის ბოროტება. ვეღარ ამოვიდა, ეხლაც იქ არის მე მგონი და ხანდახან ამოიძახებს ხოლმე და თუ იმემ გაიგონა ხო კარგი. ვეღარ ამი ჩავარდება უკვე თვითონ იცის. სოლომონ ბრძენი ესეთ რამეს ამბობს. 40 ამომთხრელიო, თვითონ ჩავარდება შიგო. იყვირებსო, მაგრამ შველელი არავინ იქნებაო და იმიტომაც არავის არ ამოყავს. რა გააკეთა და რა განზრახო ქონდა არავინ არ დაეხმარება. ამიტომ თქვენ რადგან კეთილი ბავშვები ხართ, ეხლა რა უნდა გააკეთოთ, იცით? თუ სადმე 40 დაინახოთ, ჩაიხედეთ ხოლმე, იქ ხო არ არის. იქნების 40.